1918 წლის 26 მაისი, 17 საათი და 10 წუთი. საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის გამოცხადების ისტორიული დრო. ეროვნული დღესასწაული, მნიშვნელობა და ფაქტები. საზოგადოებრივ პოლიტიკურ თოქ-შოუში თემა: აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის ისტორია არქეოლოგიის დეპარტამენტის წევრი, ისტორიის დოქტორი, მოწვეული პროფესორი ლაშა დეისაძე შარვაშიძე ისაუბრებს. საქართველოში პირველადი ჯანდაცვის მიღწევები, გამოწვევები და სამომავლო პერსპექტივები. საზოგადოებისთვის საინტერესო კითხვებს ქუთაისის საოჯახო მედიცინის ცენტრის კოორდინატორი, ოჯახის ექიმებისა და ექთნების ტრენერი, ევროპის ოჯახის ექიმთა მასწავლებლების ასოციაციის წევრი, საქართველოს საოჯახო მედიცინის პროფესიონალთა ასოციაციის გამგეობის წევრი ქეთევან ჯუღელი უპასუხებს. ყოველ სამშაბათს ტელერადიოკომპანია რიონის ეთერში პროფესიონალები აქტუალური თემების ირგვლივ ნანა რობაქიძესთან ერთად.